მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა რა ხდება ქვეყანაში. მე ჟურნალისტი თინა თაყაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ეროვნული დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე ბაჩუკი ქარდავაა. ბაჩუკი ქარდავა 1969 წლის 29 დეკემბერს დაიბადა. მან დაამთავრა სანქტ-პეტერბურგის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. 1988 წლიდან ხელმძღვანელობდა სანქტ-პეტერბურგის ქართულ საფოსტომოს. იყო სტუდენტთა ასოციაციის თავმჯდომარე. 1989 წლიდან ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრია. 1990 წლიდან მუშაობდა სანქტ-პეტერბურგის საოლქო პროკურატურაში, პროკურორის თანაშემწედ. 1991 წელს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარის გიორგი ჭანტურიას აპარატის უფროსი გახდა. 1993 წელს დააფუძნა ორგანიზაცია ახალგაზრდა ეროვნულ დემოკრატი, რომლის თავმჯდომარეც თვითონ იყო. 1993-94 წლებში საქართველოს ახალგაზრდული ორგანიზაციის ნაციონალური საბჭოს პრეზიდიუმის წევრი იყო. 1996 წელს გახდა ედპ-ს მთავარი კომიტეტის წევრი და ედპ-ს გაზეთის ქართული ქრონიკის რედაქტორი. 1999 წელს იყო ედპ-ს საზოგადოებრივ ურთიერთობათა მდივანი. 2002 წელს გენერალური მდივანი და მთავარი კომიტეტის პრეზიდიუმის წევრი. 2003 წლის დეკემბრიდან კი ბაჩუკი ქარდავა ეროვნულ დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარეა. მოგესალმებით, ბაჩუკი, პირველ რიგში რეგიონალური გამოგახსენოთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობის მოგაფიცრეთ და მინდა ვთქვით, რა აზრით ხართ ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით? რამდენად ობიექტურად გადაასვენებთ საქართველოს? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა შემოგვეცით საშუალება ტელევიზიის საშუალებით ვესაუბრო საქართველოს საზოგადოების გარკვეულ ნაწილს და დავაფიქსიროთ ჩემი პოზიცია იმ ამბავსთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს პოლიტიკაში ხდება და საქართველოს საზოგადოებას აწუხებს. ვესაუბრები ჩვენს ტელემაყურებელს და ვიცი რომ ტელევიზია იმდან ფენერაფებს და მე გისურვებთ ვიდეოში წარმატება. რაც შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს, ეს იყო არჩევნები, რომელიც გასულდა და ბევრი საკითხი არჩევნების გარშემო იყო სიახლე საქართველოს საზოგადოებისთვის. და უბრალოდ და ის ძალიან მნიშვნელოვანი რაც იყო, ეს იყო არჩევნები ორ ტურად ჩატარდა რუსეთში, არამედ საქართველოში, მაგრამ ძირითადად ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონებში და ქალაქებში და უკვე პროგრამები დაიწყოს, რომ დედაქალაქში თბილისის მერის არჩევნები მეორე ტური შედგა. იყო პრეცედენტი განსაკუთრებულ დებატების და სამშობლოში ცენტრალურში ორივე პოლიტიკური ძალების სისტემის განაჩენებში იყო ჩართული მეორე ტურში. მათი ხარისხის და როგორი დებატებში ნამდვილად საინტერესოა, თუმცა მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო, რომ ასეთი ტიპის დებატები შედგა და იმედი მომავალში ეს კიდევ უფრო დაიხერხება. ანუ ეს მეორე ტური დებატები საზოგადოების აქტივობა ცოტა არ იყო განსხვავებულს დაძლეულ სულფონს უკიდა. მოდი დავიწყოთ იქიდან, ეს ძალიან დიდი თემაა, მაგრამ შეიძლება მოკლედ ვიპასუხოთ, შეიძლება ჩემს ოპონენტებს, როგორც საპარლამენტო ოპოზიციიდან, ასევე ხელისუფლებისგან ძალიან არ მოეწონათ, მაგრამ შეიძლება მოკლედ გაეცეს ამას პასუხი, რომ ერთ მხრივ ნაციონალურ მოძრაობის მიმართ საქართველოს საზოგადოების განწყობა რადიკალურად არ იცვლება. პოზიტიურ მიმართულებით და საზოგადოებაში მათი ხალხაჭერა ძალიან დაბალია. ანუ მათ ხალხს თავიანთი ხალხაჭერები ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის დასაგებია, მაგრამ ისინი ვერავინ ხდებიან იმ ხალხაჭერებს და იმ რაოდენობას, რომელიც მათ უკვე ჩამოუყალიბდათ და ალბათ ისინი დიდი ხანი შეეცდებიან, რომ სამომჭირელი თავიანთი კონტროლის არეალიდან არ გაუხსნან. და მეორე მხრივ ქართული ოცნება, მართული პოლიტიკური ძალა, რომელიც გაზრდადის კარგავს რეიტინგს საქართველოს საზოგადოებაში, მათი ხალხაჭერების რაოდენობა სერიოზულად იკვლევს და ერთ მხრივ ხალხაჭერების ხელისუფლების ხალხაჭერთა რაოდენობის კვლევა
და მეორეში რომ ეს კვლევა არ აისახება ნაციონალურ მოგზაურობაზე მათი მხარდაჭერის მატების კუთხით იწევს იმას, რომ აქტიობა იყო ძალიან დაბალი. მაგრამ ჩვენთვის იმ პოლიტიკოსებისთვის, იმ პოლიტიკური ძალებისთვის, რომლებიც სამწუხაროდ ძალიან დიდი ფინანსური დაჯგუფების ფონდზე და პოლარიზაციის ფონდზე როგორც არის ეს ქვეყანაში სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვერ ახერხებენ სერიოზულ და რეალურ აქტივობას, არის გარკვეული მინიშნება, რომ საზოგადოებაში არსებობს 50%-ზე მეტი ამორჩეველი და ეს ამორჩეველი არის პასიური. ამ ამორჩევის პასიურობა და არ მოსვლა აგრეთვე მმართველობის არჩევნებზე იყო საკმაოდ აქტიური პოლიტიკური აქტი და მათ ამით დააფიქსირეს, რომ არც ერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც ეს არის ამორჩენაზე და არის აქტიური და რომელიც არის პოლიტიკური პროცესების ლიდერი, რომლებიც არიან პოლიტიკური პროცესების ლიდერები, ახალ საზოგადოებას არ მოსწონს და ეძებს ახალს. ახლის ძიება კარგია, ეს რა შეუძლია მხოლოდ პოლიტიკური პროცესების განვითარებას, მაგრამ მას ახლა გარკვეული საფრთხეები, რომელზეც ალბათ ხალხურადების სიტყვაში ვერ გიფასებოთ, ნელა ვისაუბროთ. ასე ვთქვათ, გარკვეული რეზიუმე რო გავაკეთო, პირველ ნაწილში აემფრთების ასწავლამისვით, თქმა უნდა იყო პოზიტივი, მეორე ტური, დებატები, ესეთი ხელკეტებით და კვებით არავის დაძებდნენ, თუმცა ბოლოს მაინც მოხდა ძალიან ცუდი ფაქტი და მიუხედავად იმისა, რომ პოპულარული ჩემი მხრიდან ჩემთვის არ იქნება ამაზე საუბარი, გიგი უგულოვას დაპატიმრებას გულისხმობ, შეიძლება არ იყო ხელკეტები, მაგრამ გიგი უგულოვას დაპატიმრება გარკვეულწილად თავად შეიძლება იგას, რომ არ იყო მაინც სამართლებრივი აქტი და სამართლიანობის აღდგენის მოტივით განხორციელებული ქმედება ჩემი აზრით. ძალიან ცუდი იყო, რომ ეს ყველაფერი გაფუძნდა მეორე ტურში საარჩევნო შტაბის თავარი ოპონენტის ძალის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის დაპატიმრებით, რა ძალიან ბევრ კითხვის ნიშნავს და საფრთხეს ქმნის, რომ ოცნების რეიტინგის ცვლილებასთან ერთად ხო არ მოიმატებს გაყალბების და იმ ხარვეზების უკან დაბრუნების საფრთხეები, რომელიც იყო იგივე ნაციონალური ხელისუფლების დროს. ანუ სანამ მაღალი რეიტინგი ქონდა ოცნებას, შეიძლება ამას ხელკეტებს აქტიურად არ იყენებდა, მაგრამ არ ვიცით რა მდგომარეობა შეიძლება იმ შემთხვევაში, როცა მისი რეიტინგი კიდევ უფრო დაეცემა და სამწუხაროდ ეს ჩვენთვის ადევნივად, მაგრამ ოცნების სამწუხაროდ ეს მოსალოდნელია, მაგრამ ყველასთვის სამწუხარო იქნება თუ ამის გამოსწორებას ის შეეცდება დემოკრატიული პრინციპების დარღვევით. შემდეგი რაც მაინტერესებს გაგიზარდა, რატომ არ მიიღო ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ მონაწილეობა არჩევნებში? ასეთ არა ცალსახად არ მიიღო მონაწილეობა, გარკვეულად ფორმალურად ეროვნულ დემოკრატიული პარტია იყო ჩართული საარჩევნო, უბრალოდ არ იყო ჩართული საარჩევნო კამპანიაში, იღებდა იურიდიულად მონაწილეობას ამ არჩევნებში, მაგრამ რეალურად საარჩევნო კამპანიაში ჩართულები არ ყოფილა. ძალიან ბევრი პოლიტიკოსი და მოვისმინე და ამასთან გულწრფელად და არამისთვის მოგებით, ისინი ყოველი პოლიტიკა და ასე შემდეგ ერთ არგუმენტად მათ მოიყვანეს და არა მხოლოდ მათ, ისე ჩემი განწყობაც ანალოგიურია, არა პოლიტიკის ატოვებაზე ასეთებდა, მაგრამ პოლიტიკიდან შეიძლება მიმოჩნიოთ და პოლიტიკიდან წასვლა, არ ვიცი რა ისწავლოს, მაგრამ ზოგადად ის, რომ დიდი ფინანსები ეჯახება პოლიტიკურ საქართველოში, ეს პრობლემას უქმნის მცირე პოლიტიკურ ორგანიზაციებს, როგორიც უნდა იყოს მათი პოლიტიკური შეხედვები და შეიძლება საზოგადოებაში რაღაც გარკვეული განწყობი მათი შეიძლება იყოს გარკვეული სიმპათიები, მაგრამ ეს სიმპათიები არის ფაქტობრივად ფუჭი, რომელიც რეალიზება ვერ მოხერხდება არჩევნებში შედეგის სახით, თუნდაც იმის გამო, რომ ძალიან დიდი ფინანსები, ძალიან სოლიდური ფინანსები იხარჯება ამ ორი პოლიტიკური ძალის მხრიდან და თუნდაც ის პოლიტიკური ძალა, რომელიც გავიდა მესამე ადგილზე, არანაკლები ფინანსური რესურსით იყო წარმოდგენილი, ხეთ არავის ძალა არ არის ვიღაცა ფინანსები და ჩვენ არ აგვაქვს ამის გამოკეთებაზე ვერავის ვეთქვით, მაგრამ არასაპარლამენტო ოპოზიცია და თითქმის ყველა პოლიტიკური ძალა საარჩევნო კამპანიის დაწყებამდე აგრეთვე მმართველობის არჩევნებში ქართულ საზოგადოებას ალბათ ახდენს საკმაოდ მაღალი აქტივობით ხელისუფლებისგან ჩვენ ვისწავლით გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელებას, რომელიც მიუხედავად დიდი ფინანსების ჩართვისა საარჩევნო კამპანიაში ადმინისტრაციული რესურსი გამოყენების და ხელისუფლების მხრიდან და ანალოგიური ადმინისტრაციული რესურსი შეიძლება ითქვას, რომ ჯერ კიდევ ჰქონდა ნაციონალური მოძრაობას და აქვს ალბათ ამ პარტიებს
მიცემოდა საშუალება რაღაც სახით თანაბარდონეზე შეუძლებელი იყო, მაგრამ რაღაც ძოზით მან წარმოგვიდგენილი ყოფილიყო რაღაც ძალით ამარჩენებში. მაგრამ ხელისუფლებამ პარლამენტის თავმჯდომარედ გაწეული ზედისფერი სხვა ლიდერიც და ახალი ხელისუფლების ის მოთხოვნები, რომელსაც ისინი აყენებდნენ ნაციონალური მოძრაობის წინაშე ხელისუფლებაში მოსვლამდე, ეხლა ყველაფერი ეს დაივიწყეს და გადაგვაყოლეს ამ 50%-ს რის შედეგადაც მოხდა რომ მეორე ტური ჩატარდა. 50% აიძულებდა საშუალებას ყველა პოლიტიკური ძალის არამდგომარეობაში ჩარევების. 50% ეს კარგია, მაგრამ იძლეოდა საშუალებას რომ ნაციონალური მოძრაობა აღმოჩენილიყო მათთან მიმართებაში კამდგომარეობაში და არა ის პოლიტიკური ორგანიზაციები, რომლებიც გამიჯნულია როგორც ქართული ოცნებიდან, ასევე ნაციონალური მოძრაობისგან. ანუ ამ ვითარებაში ძალიან სამწუხარო არის ის და ამიტომაც ვერ უკვე ხელისუფლება აჩვენებს სამართლიან თანასწორ და დემოკრატიულ ვითარებაში ატარებს, რომ არ ეძლევა არ არის მრავალფეროვანი არჩევნები და ფაქტობრივია არჩევნების გაკეთება ქართულ ხალხს, ქართულ ამომრჩეველს უწევს ყოფილი ხელისუფლების და ახალი ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის. სხვა არჩევანი მათ ფაქტობრივად არ რჩება. თუ აქამდე იყო არჩევანი მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა და სხვა პოლიტიკური ძალები იყო ფაქტობრივად განადგურებისპირა, ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება და იგივე სხვა პოლიტიკური ძალები ისე ანალოგიურ მდგომარეობაშია. ეს აწევს ერთად და მეორე სტუდენტთან გაგრძელდება და მე ვთვლი ეს ქართული სახელმწიფო და ქართული დემოკრატიის ნამდვილად დაიწყება წარმატების კონტექსტი. დიდი მადლობა. ბატონო ბატონობა შემოგაძლევთ რამდენიმე წუთიდან მიშენმა ქვეყანამ მიიღო ანტიდისკრიმინაციული კანონი. რასაც არაერთგვარი რეაქცია მოყვა საზოგადოების გარკვეული ნაწილისგან და პოლიტიკური პარტიებისგან. რას გითხრობთ ამასთან დაკავშირებით ეროვნულ დემოკრატიული პარტიას? არც მე არაერთო ჩამოაყალიბე ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით და მოვიყვანე რამოდენიმე მაგალითი, მაგალითად იგივე ევროპის ქვეყნების, იგივე ჩვენი ძალიან ახლო მეზობლის და გეოპოლიტიკურად ჩვენს მდგომარეობაში ყოფი მოლდავეთის, როდესაც ანალოგიური კანონები იყო მათ მიერ მიღებული, მაგრამ მათ ქვეყნებში მას რაღაც სერიოზული პრობლემები არ შეუძლია, იმიტომ რომ ამ ქვეყნებში პოლიტიკურმა ძალებმა მოახერხეს ერთი ძალიან შვიდად და გარკვეული დაეხლა საზოგადოებისთვის რა ხდება ამ კანონის მიღების შემთხვევაში და მეორე მიიღეს ეს კანონი ისე რომ მათი სახელმწიფოს ინტერესებში ჯდებოდა. ანუ მათ არ მიიღეს სხვის ინტერესებიდან გამომდინარე ეს კანონი როგორც კანონი საკუთარი სახელმწიფოში, არამედ მათ მიიღეს ეს ისე რომ მათ სახელმწიფოს გამოძღვნოდა. ამის ახსნა და ამის გაკეთების სურვილი სამწუხაროდ საქართველოში ბევრს არ აღმოაჩნდა. მე ვიცი იგი საქართველოში ტიპი ადამიანები ვინც ცდილობდნენ რომ გარკვეული ხალხები რაც იყო ამ კანონთან მიმართებაში გასწორებულიყო, მაგრამ შედეგში მივიღეთ რა იყო მოთხოვნები რომ იქნებ ასე არა და გავითვალისწინოთ საზოგადოების საკმაოდ სოლიდური ნაწილის ინტერესები და მივიღოთ კანონი ისე რომ ეს ქართული სახელმწიფოს და ეროვნული ინტერესებისთვის არ წარმოადგენდეს პრობლემას, იყო ერთმხრივ პოზიცია და იყო მეორე მხრივ არა ჯიუტად ჩვენგან ევროპა იყო და არაფერს ევროპა არავისგან კატეგორიულად ჯიუტად არაფერს არ იხობს. ანტიდისკრიმინაციული კანონი არის ზოგადად ევროპული პოლიტიკის ნაწილი და შენს ქვეყანა ეს როგორ გაატარებ ამას როგორ მიიღებ ეს დამოკიდებულია მხოლოდ და მხოლოდ იმ პოლიტიკაზე, იმ ხელისუფლებაზე, რომელიც არის ამ თვით სახელმწიფოში. მათივე შეიძლება ამ კანონის მიღება ისე, რომ არც ერთი მხარე არ ყოფილიყო დაზარალებული. ბუნებრივია, თუ ჩემი პირადი პოზიცია გაინტერესებს, შეუძლებელია ეკონომიკური კუთხით ხდებოდეს გარკვეული დისკრიმინაციები ადამიანის შეხედულებების და გამო, მე მაშინ კაფეზე ჩამოყალიბებული პოზიცია, მე ვარ შეხედულებების კონსერვატორი და მართლმადიდებელი, აღსარებელი, საკითხი რადგანაც ახალგაზრდა ცხოვრება ზოგადად საჭიროა, მაგრამ ეგ ჩემი ცხოვრებაა და ჩემთვის მაგალითად ეს დიდ პრობლემას ეს კანონი არ წარმოადგენს თქვა მივიღებდით ისე, როგორც ეს ძალიან ბევრმა ევროპულმა ქვეყანამ მიიღო. ასე რომ მაინც პრობლემა მდგომარეობდა იმაში, რომ აქ საქართველოში არ დაკეთდა ეს ყველაფერი ისე, როგორც საჭირო იყო საუბარი რაღაც ჩამონაკლავზე, ამათი უმცირესობის მინიშნებაზე და ასე შემდეგ, მაშინ როცა ზოგადად ევროპულ კონსტიტუციაში, ამ კონსტიტუციას მაგალითად ევროპულ კანონმდებლობაში
ბევრი რამ ისია, როგორც საზოგადოების ის ნაწილი ითხოვდა, რომელიც დღეს გადაწყენებული დარჩა ამ კანონის მიღების გამო. ასე რომ პრობლემებს ქმნის ისევ ჩვენ და უყურებთ ამ პრობლემებს ჩვენს თავს. არ შემიძლია აკითხოთ ასოცირების ხელშეკრულების საუბარზე. თქვენ რა ვფიქრობთ, რა სიკეთე შეიძლება მოუყანოთ ასოცირების ხელშეკრულებამ, ხელშეკრულების პროცესთან ქვეყანას, ან რა პრობლემა შეიძლება შეექმნას? სასახად და ეს არის ჩემი სუბიექტური პოზიცია, მაგრამ იმდენად ყარი ვარ ამ პოზიციაში, რომ მიწევს რომ ეს არის სუბიექტური ჩემი პოზიცია. სასახად ასოცირების ხელშეკრულებას შეიძლება ქვეყანას მოუყანოს მხოლოდ პოზიტიური და დადებითი შედეგები, იმიტომ რომ ეს მარტივად რო ვთქვათ, ეს არის დაბრუნება ანუ დაბრუნება ევროპაში. ქართული სახელმწიფო ქართული ერი ყოველთვის იყო ევროპული ცივილიზაციის ნაწილი, თუმცა იგივე იმენი ქრისტიანული მოძღვრებიდან და ფილოსოფიიდან გამომდინარე, ჩვენ ვიყავით დიდი ევროპული ქრისტიანული სამყაროს ნაწილი. უბრალოდ აქაც არის ის მომენტი, რომ ევროპა, რომლის თავარი მახასიათებელი სწორედ ეს იყო და ამით იყო საქართველოს იმ ოჯახის წევრი, ევროპული ოჯახის წევრი, ასეთ შემთხვევაში არ არის არატრადიციული და ვიღაცის ტრადიციების და კულტურის და შეხედულებების შემლახველი. ევროპა არის ის, რაც ჩვენ მოგწევს საშუალებას შევინარჩუნოთ ჩვენი კულტურა, შევინარჩუნოთ ჩვენი ტრადიციები და ჩვენ ამის სურვილი გვექნება. ევროპა არ არის ის რუსეთი, რომელიც შეგვიჭირავს ეკლესიებს, რომელიც მოინდომოს საგვაფოს ენა, ან საგვაფოს ტრადიციები და კულტურა. ეს არის ძლიერი შეხედულებები, რომელსაც რუსული დაზერვა საკმაოდ ხშირ შემთხვევაში წარმატებულად ავრცელებს ჩვენს ქვეყანაში. ეკონომიკური თვალსაზრისით ახლა ეს ძალიან დეტალურად ვისაუბრეთ მაშინ ეკონომიკაზე და მაგრამ მარტივად ვიტყვი დიდარი ევროპის ეკონომიკის ნაწილი ვიყოთ, რომ მარტივად ვიძახი გასაგებად ვიყოთ რა თქმა უნდა ჯობია, ვიდრე ღატაკი რუსეთის ეკონომიკის ნაწილი. კი ბატონო, არავინ არ დაუძა კამათობს იმაზე, რომ რუსული ბაზარი ძალიან დიდი ბაზარია, მაგრამ ვიკამათებთ იმაზეც, რომ ევროპული ბაზარი ბევრად ძვირად ღირებული, ძვირად მდიდარი და ბევრად ძლიერი ბაზარია. თუ რუსული ბაზარი შეიძლება იყოს გამოყენებული რაღაც ეტაპზე და მათაც შეიძლება იყოს გამოყენებული ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებისთვის, მაგრამ ყოველ რაღაც ეტაპზე, მაშინ როდესაც ევროპული ბაზარი შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ, მე ძალიან ზედაპირულად, მაგრამ თავად დეტალებს ვამახვილებ ყურადღებას, ევროპული ბაზარი შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენი ეკონომიკური ინფრასტრუქტურის ძელვადიანი განვითარებისთვის და არ ვიქნებით არასოდეს დამოკიდებული იმაზე, რომ ესა თუ ის ხელისუფალი საქართველოში თუ ბოდიში და პოტი ხუილოს იწვის ტელევიზიით, ამის გამო ქართველებს არ გამოყრიან მოსკოვიდან და არ ჩაგიკეტავენ ბაზარს. ანუ ამდენად ევროპული ბაზარი ჩემის აზრით ეკონომიკური, პოლიტიკური და ნებისმიერი სხვა დატვირთვის კუთხით არის ყოველდღიურ წარმატება და როგორც ის დავიწყე ამ კითხვაზე პასუხი, იმით დავასრულებ, ეს არის დაბრუნება შინ და სახში ყოველთვის დავიწყე. ეკონომიკას შევეხოთ და მაინტერესებს რა ვთქვათ, თქვენ როგორ მუშაობთ ეკონომიკის სამინისტრო და თქვენ რომ იყოთ ხელისუფლებაში რა შეცდით იმისთვის, რომ როგორ იმუშაობთ თქვენ ეკონომიკური აღიარება ყოფილიყო ქვეყანაში? ალუცით, ახლა მე გასაგებია რომ სპეციალი პოლიტიკური ინტერვიუის შემთხვევაში ალბათ ყველა თემას უნდა შევეხოთ, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ბევრი პრეტენზიები მესმის ეკონომიკის სამინისტროს მიმართებაში, მაგრამ ვერ ვიცი რომ ბოლომდე არ ჩამოყალიბდა ცოტა აღებული ერთი ეკონომიკის სამინისტრო, მათ არ შეიძლება იყოს რაღაც ბრალდება დაყენებული, აგრეთვე ცოტა აღებული ფინანსთა სამინისტროს წინააღმდეგ შეიძლება ვისაუბროთ. მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა ეს არის ერთიანი ეკონომიკური პოლიტიკა და ერთიანი შედეგი იმ გუნდისა, რომელიც დღეს არის ხელისუფლებაში. მაგრამ როცა ვსაუბრობთ ეკონომიკის განვითარებაზე, სხვა რა შედეგები შეიძლება მოიტანოს დღევანდელმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ, არ უნდა ვისაუბროთ ცოტა აღებულ ეკონომიკის სამინისტროზე. კი, მესმის რომ ძალიან ბევრ საკითხში ეს სამინისტრო გაუბედავად იღებს ხოლმე გადაწყვეტილებებს, მაგრამ ეს მე მიმაჩნია რომ არ არის ახლა მაინც ის თემა, რომელზეც შეიძლება საზოგადოების ფაქტორებთან ესე დეტალურად ვისაუბროთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცოტა აღებული ვერცერთ სამინისტროზე ეკონომიკური განვითარების კუთხით ვერ ვისაუბრეთ, შეიძლება ვისაუბროთ ზოგადად ჩვენი მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკაზე. რაშიც მე ერთ მნიშვნელოვან დეტალს გამოვყოფ და შევიტანე თავს იმის გამო, რომ
სხვადასხვა პოლიტიკური ძალები ამ დეტალებს ძალიან ხშირად აკრიალებენ საზოგადოებაში და არიქა არ მოხდეს ჩემი ასოცირებაც ამ პოლიტიკური ძალებთან, ამის გამო თავს არ შევიტანოთ. ინფრასტრუქტურის მშენებლობები, იგივე სამეგრელოს რეგიონში შეჩერებული გარკვეული მშენებლობები მიმაჩნია, რომ იყო აბსოლუტურად შეცდომა და მე იმედი მაქვს და ესეთი პირი ჩანს, რომ ხელისუფლება ამ შეცდომას აუცილებლად გამოასწორებს. ამ მნიშვნელობა აქვს ახლა ამ პროექტებს დაერქვა მიშას პროექტი თუ ირაკლის პროექტი. ჩემთვის მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ეს პროექტები ჩვენ ქვეყანაში აუცილებლად განხორციელდეს. განათლების სისტემაზე მინდა გითხრათ, რას ფიქრობთ ამ მდგომარეობაა დღეს განათლების სისტემაში, როგორ იღებენ მოზარდებს განათლებას? იღებენ თუ არა საკუთარ განათლებას უსწავლებს და შემიძლია შეაფასოთ ის, თუ მუშაობს აი ეს რეფორმები, რამდენად მისაღები იყო თქვენთვის და დღეს რაც ხდება, დღეს შეცვალეს ამ ხელისუფლებამ თავრობენ რაღაცა რეფორმები გარკვეულწილად შეცვალეს. როგორ მოგწონს მათი მისდომა განათლების სისტემის? განათლების სისტემაში შეიძლება ვისაუბროთ კონკრეტული გარკვეული წარმატებები იყო და ეს წარმატებები ძირითადად ეხებოდა თქვა ბიზნესიან გამოცდების თემას, ეროვნული გამოცდები, ის რომ კორუფციის ელემენტები სტუდენტების, აბიტურიენტებისთვის მინიმუმამდე იქნებოდა უფრო მეტი მინიმუმამდე კი არ შეიძლება ისეთი ყოველდღიური ისეთი წარმოდგენა ექნება ადამიანს და მე ჯერ ამის რომ რეალურად არც არსებობს ამ სისტემაში კორუფცია, ჯუდისტები, ეროვნულ გამოცდებს ფაქტობრივი ფაქტები და პრობლემები შეიძლება ამ კუთხით იყოს, ის ადამიანია, ყოველთვის კორუფციის აქტი არსებობს. მაგრამ რეალურად წარმატებები არსებობს. ზოგადად რამდენად წარმატებულია ჩვენი განათლების რეფორმა, პოზიტიური და ვერეფიკი განწყობა არ მაქვს, იმიტომ რომ მიმაჩნია ჩვენი ყველაზე მთავარი საზღუნავი. იმისათვის რომ დაბრუნდეთ ევროპაში, იმისათვის რომ ავაშენოთ დემოკრატიული საზოგადოება, იმისათვის რომ ჩამოყალიბოთ როგორც სახელმწიფო და ისეთ სახელმწიფო, რომელიც იქნება ძველვადიან პერსპექტივაში გარე საფრთხეების დაცული, ამ ყველაფრის შექმნა შეიძლება არა მხოლოდ იარაღით, ფულით და ასე შემდეგ, არამედ მხოლოდ განათლებული ახალი თაობით. თუ ჩვენ ქვეყანას მოახერხებთ, გადაწყვეტთ კათოლიკე სახელმწიფო მალე გაგდება იმ რიგში, როგორც არის დავითარებული ევროპული ქვეყნები და არა ისე, ვთქვათ, თუ ყოფილი ხელისუფლების მიერ იყოს აღზრდილი ახალგაზრდები ევროპაში, დღეს ისინი დაბრუნების შემდეგ სამსახურს ვერ პოულობენ და ძალიან ბევრი ვიცი ესეთი ფაქტი. და თუმცა არავინ არ ამბობს, რომ მე ხო არ გავარკვევი. შეგაიკეთე ის წავიდა, ისწავლა და ჩამოვიდა, მას შეექმნა პირობები, რა აზრია მიღებულ ევროპაში. ის ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი მაშინაა, როცა ის დაბრუნდება ჩვენს ქვეყანაში და იმ რესურსს ჩამოიტანს აქ, რომელიც მანით შეიძინა. ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები, რომელმაც ევროპაში მიიღეს განათლება, თუ მათ ხალხს შეუწყოთ, მათ ნამდვილად პრობლემა არ შეექმნებათ დასავლეთში, ნებისმიერი დასავლური სახელმწიფო მათ ჩაიხუტებს და საკმაოდ წარმატებული ცხოვრების საშუალებებს და პირობებს შეუქმნის. ბატონო ბაჩიკი, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის და გააკეთოთ ხელისუფლებამ, რომ შეექმნას სამუშაო ადგილები? პირველ რიგში უნდა არსებობდეს პოლიტიკური ბუნება და ეროვნული დემოკრატიული პარტიას აქვს ამასთან დაკავშირებით ძალიან ჩამოყალიბებული წყობილი პროგრამა, რომელიც ჩვენ იგივე ყოფილ ხელისუფლებას თავაზობთ ამ პროგრამის და პროექტის განხორციელებას, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ნახინჯი ფორმებით და ნახევრადაც არა, შეიძლება უფრო პიარულად მოხდა მისი განხორციელება და არა რეალურად და პიარულად გადაგებული საქმეები არასდროს შედეგს არ მოიტანს და იგივე შეთავაზებები თუნდაც საფრთხის არჩევნების დროს და ნებისმიერ სხვა საშუალება მეძლევა საზოგადოებას და მოძიებობის ხელისუფლებას ყოველთვის მივაწვდით ჩვენი შეხედულებები. ეს შეხედულებები არის ძალიან ნაკლი. ქვეყანაში სამუშაო ადგილებს ბიზნესი თუ ბიზნესი თავისუფალია და ქვეყანაში ვითარდება საშუალო და მცირე ბიზნესი, მაშინ იქნება რა თქმა უნდა აუცილებლად სამუშაო ადგილები. მინდა გითხრათ, რომ ის ზეწოლა ბიზნესზე, რომელიც ხდებოდა წლების განმავლობაში ქვეყანაში
წლებში ან უფრო ადრე გულისხმობ დამოუკიდებლობის პირველ წლებს საქართველოს სახელმწიფოში, როდესაც აბსოლუტურად მოგოქონდა მხოლოდ კორუფცია, შემდეგ ეს ეწოლა ბიზნესზე, რომელიც შემდგომ ეტაპზე უკვე ნაციონალური ხელისუფლების დროს ხდებოდა და მათგანზრდელი ადამიანები და ბიზნესები შეიძლება ყოფილიყო ლამის ამ ადამიანების ცხოვრება იყო გაწეული ყოველთვის საფრთხეს. ეხლა ის რომ დღეს ახდება ამ ადამიანების თითქმის ჩასწრა და განადგურება არაფერს არ ნიშნავს, მხოლოდ ძალიან დიდი საქმეა. ამაზე უნდა ვისაუბროთ და ფინანსურ სამინისტრო გადმოუცილოთ. მე რამდენადაც მესწრდა ვიცი ფინანსური პოლიცია და ამაში სტრუქტურები ნაკლებად ცდილობენ ამ რესურსის გამოყენებას, მაგრამ ის სადაც პოლიტიკური ინტერესები დგება ჯგუფებში, პროკურატურა ამ ნაწილობით რეგულარულად თავს არ იკავებს და ამ დერკებზე ის ფორმები არ არის, მწვავე ფორმები, მაგრამ ბოლომდე უარი ნაციონალური ხელისუფლებას ნამდვილად არ აქვს. ფაქტობრივად ჩამოთვლა განთავსებითავე, თუმცა ეს გამიჭირდება. მაგრამ ეს არ არის საკმარის განმანდა. ის რომ ვიღაცას ხელკეთილს არ უყანს თავში და ვიღაცის ბიზნესების გადაწერა ხდება, ეს არ არის საკმარის ინვესტიცია, შეიძლება საკუთარი ბიზნესი განვითარდეს და მან შექმნა სამოქალაქო ადგილები. შეიძლება საკუთარი ბიზნესი შეიძლება ხელშეწყობა და არის რამოდენიმე დეტალი ჩადებული ჩვენს სქედულაში. ეს არის ეგრეთ წოდებული ამნისტია, ეკონომიკური ამნისტია. ეს არის საგადასახადო შეღავათები და უამრავი სხვა კომპონენტი, რომლის მექანიზმის ჩართვის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება ქვეყანაში შეიძლება საკუთარი ბიზნესი განვითარდეს და ის დაპირებული ეგრეთ წოდებული დაბალი წესრები, რომლის გარშემოც ძალიან ბევრი ჭორმართალი ისმის, რომ რეალურად მისი განხორციელება არ სოფლის მეურნეობის მასალების, მაგრამ იმ დოზით ახდება, რა დოზითაც იყო დაპირებული, უფრო მეტიც არ ვიცი, საერთოდ ასე ვთქვა ესეთი დოზა და ყოველ შემთხვევაში ის რომ ამე სერიოზული საპროცენტო განაკვეთები ბიზნესის განვითარებისთვის ბანკებში შეიცვალა ან რაღაც სახით ეს პრობლემა მოგვარდა, რა ვიცი, თუ მე ვერ ვხედავ და ჩემი საქართველოს ამას ამჩნევს, მაშინ გოდის მოვიხდი, მაგრამ მე მგონია საკუთარი იქნება. საზოგადოებისთვის ცნობილია ჩვენი პარტიის დამოკიდებულება რუსეთისადმი ჩვენი ქვეყნის ოკუპანტებს. მაინტერესებს როგორ შეაფასებთ ასეთ ხშირ აბაშის პარაზიტის შეხვედრას, რამე საზოგადოებას მოუწევს ქვეყანას. თუ ეს უბრალოდ ფორმალობაა განაცხადი. არის ძნელია ახლა რასობრივი გავაკეთო, რა სამჯერადობა შეიძლება მოუტანოს აბაშის პარაზიტის შეხვედრებმა, ეს ნამდვილად ვიტყვი, რომ უკრაინის ფონდზე გაავებული და გასოფებული რუსული პოლიტიკის ფონდზე თქვენ თავს ავარიდებს გარკვეულ უშკიდათი დარტყმებს პუტინის რუსეთიდან, ამაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ ეჩვენებარება, რომ ამაში ხელს უწყობდეს აბაშიძე პარაზიტის შეხვედრები, ეს უფრო არის რუსული პოლიტიკის პრობლემა, მას ძალიან ბევრი ბერკეტი ყოველ შემთხვევაში საქართველოში არ გააჩნია, მას დარჩა ერთ-ერთი ბერკეტი, ეს არის სამხედრო აგრესიის ხვალგანხორციელება, ეს ასე მარტივი დემოკრატია. არსებობს ბერკეტი ქვეყნის შიგნით სადაზვერვო ხაზებით გარკვეული ძალების ამოქმედება, მათთვის პოლიტიკური ფონის შექმნა და რეალურად ეს ძალები არიან მივიწყები რუსეთისგან დაფინანსებული სადაზვერვო სტრუქტურები, მე ვგულისხმობ პუტინის მეგობრებს და მათ ძმებს, რომლებიც ქვეყანაში ქმნიან ისეთ პოლიტიკურ ფონდს, რომ რუსეთზე ესე ხიათ საუბარი, თუნდაც როგორც მეგობარზე და უყოს ძმაზე შესაძლებელია. ამ ხრივ რუსეთი თქვა მინდა რომ არის რაღაც ბერკეტები, მაგრამ ეს ბერკეტები არ არის ისეთი დიდი და მნიშვნელოვანი, რომ რუსეთი თავსაც შეინიშნავს და განახორციელებს საქართველოზე ზეწოლას. თუ ერთი ბერკეტი არსებობს, ხელისუფლების შიგნიდან არიან შეიძლება ძალები და მე არ გამოვიცადე ეს ძალები არსებობენ, რომლებიც რუსული თამაშის კონცეფტები შეიძლება იყოს, მაგრამ გარწმუნებული ვარ ამაში და იმედიც მაქვს ეს გაეროს კაფიო ჩანს, რომ პროდასალური ძალების სიმრავლე
ახალ ხელისუფლებაში იმდენად დიდია, რომ ამ ბალანსის იგრძნობა და ესე მარტივად ვთქვათ, კორუფციული ძალების გააქტიურება ხელისუფლების შედეგად ვერ ხერხდება, რომ შეიძლება ეს ახალგაზრდა მოხდარიყო. ანუ რას ვამბობ ამით, რომ ბერკეტების სიმცირე ნამდვილად აახსოვს საქართველოს წარმართებაში და მაგრამ საუბარი იმაზე, რომ აბაშიძე კარასევის შეხედვით და ამ ტიპის შეხედვით შესაძლებელია რაღაც სერიოზული და რეალური პრობლემების მოგვარება, ან ტერიტორიული ზონების აღდგენა, ან რუსული ბაზრის ინდოზიტრია გახსნა, რადოზიტა შეიძლება ვინმე წარმოუდგენია, თუ არსებობს გახსნა. მე ბატონ ზურაბაშიძე ძალიან დიდ პატივს როგორც დიპლომატ და პიროვნება ადამიანს, მაგრამ შემიძლია ვიტყოთ, რომ მისი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ აი ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის ფონზე რუსეთის არ გაღიზიანება საქართველოსთან მიმართებაში თურმეყოფილა აბაშიძე კარასევის შეხვედრის დამსახურება მე მგონია ბატონო ზურაბია ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან სერიოზულად ხდება და ძალიან უკეთეს თუ რამდენად შეიძლება ეს რეალურად ასე იყოს. მე მარტივად გეტყვით, შეუძლებელია საუბარი დასავლურ კურსზე, შეუძლებელია რეალურად დასავლური კურსის განხორციელება ერთის მხრივ და მეორე მხრივ რუსეთთან ნორმალური და მშვიდი ურთიერთობა. რაღაც ეტაპზე შეიძლება რუსეთს არ წალია და მას აქვს სხვა მნიშვნელოვანი პრობლემებიც, მაგრამ თუ ჩვენ რეალურად შევინარჩუნებთ დასავლურ კურსს, რუსეთი ჩვენთვის ნამდვილად მოიცლის და ამ დროისთვის საქართველოს ხელისუფლების დასავლურობას დავიჯერებთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მიუხედავად ჩვენ შორის არსებული სხვადასხვაობისა, მიუხედავად საზოგადოებაში არსებული გარკვეული შეხედულებებისა, ხელისუფლება და წამყვანი პოლიტიკური ძალები ხელშეუწყობენ ამ ძალების არათქმა დაცახვა დასავლური ძალები, მაგრამ მათ კონსოლიდირებას და იმ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის დასავლური კურსი და ვინმეს მგონია, რომ ვიღაც ამერიკის მომხრეა, ვიღაც რუსეთის და კრემლის მომხრეა და ძალიან პროვინციული დამოკიდებულება, დასავლეთი ჩვენთვის არის ჩვენი სახელმწიფოებრიობის შენარჩუნება, დასავლეთი ჩვენთვის არის და ნატოს წევრობა, ჩვენი უსაფრთხოების გარანტიები, დასავლეთი და ამერიკის შეერთებული შტატები და ზოგადად ევროპა არის ჩვენთვის ეკონომიკური განვითარება, მენტალური წინსვლა და ასე შემდეგ. რუსეთი ჩვენთვის არის უკანსვლა, რუსეთი ჩვენთვის არის სახელმწიფოებრიობის დაკარგვა და საერთო კვალ მაინც მოხდება თუ ამ გზაზე წავალ. ეგრეთ წოდებული ნეიტრალიტეტი არის რუსეთის დროის მიცემა, რომ დადგეს მომენტი და ის მომენტი აუცილებლად იქნება რუსეთის გამოყენებული ჩვენზე ზეწოლის განხორციელების და დასახობად, იმიტომ რომ ვაგებთ, რომ იგივე მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში საქართველოს პირველად გამოაცხადა დამოუკიდებლობა მოგვიანებით ჩვენმა ქვეყანამ იმის გამო რომ რუსეთის ვთქვათ გარკვეული ზეწოლების გაენილებია გამოაცხადა ნეიტრალიტეტი და მოაწერა ამასთან დაკავშირებით რუსეთთან ხელი. მე მგონი ყველა უნდა მიხვდეთ ისტორიაში ჩაიხედავს, რომ როგორც კი ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგით, დიდ დრო არ გაჭირვებია იმას, რომ რუსეთი მოგვიბრუნდა და ქართული სახელმწიფო, რომელიც პირველ ნაბიჯებს გგამდა, მაშინათი გაანადგურა როგორც სახელმწიფო და ნაცია იმპერიის ნაწილად. ხო, ისტორია გვასწავლის და ჩვენ ისტორიაში რაც შეიძლება ვისწავლოთ, ეს შესრულები არ უნდა გავიმეოროთ. ანუ თქვა მინდა იმის, რომ კი ბატონო რიტორიკა დასაგებია, კი ბატონო უკრაინასთან მიმართებაში გარკვეულ რიტორიკულ დონეზე შეიძლება რაღაცეები ხილად გავაკეთოთ, მაგრამ ასეთ შემთხვევაში შეიძლება უკრაინული პოლიტიკისგან განზე გადგომა, რასაც სამწუხაროდ ხედავ დღევანდელი ხელისუფლების ქმედებებში. კი, ავიძახი რომ ეშახახაში ჩაუვარდეთ და არის გაუწიოთ ყველა და ყველაფერი და ჩვენ დავდგეთ წინარიგებში, მაგრამ ის რომ არ შეიძლება იმ გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, რაც არის შექმნილი ქვეყანაში, არ შეიძლება ჩვენ ვიყოთ და მხოლოდ ოპოზიციური ძალის ურთიერთობის იმედზე ვიყოთ უკრაინასთან. ანუ რა ხდება, ფაქტობრივად ყოფილი პრეზიდენტი და ნაციონალური მოძრაობა არის თავარი მოთამაშე ქართული სახელმწიფოს მხრიდან უკრაინულ პროცესებში. ჩვენთვის ეს და გაუგებარი და წარმოუდგენელი რამ არის, ამდენად დასავლეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობებში საქართველოს ღირსშესყიდიდან მოხსნა ან მინიმუმ
მინიმუმ მისი მიყვანა ნომინალურ დონეზე ამ ურთიერთობების საქართველოს საკითხის, ან კიდევ საუბარი იმაზე, რომ დასავლეთში ბევრი პრობლემა აქვს და ჩვენ ახლა უნდა შევხვდეთ ესეთი პრობლემები, რომ ჩვენს გამო არავინ რუსეთს არ დაუპირისპირდება. აი ესეთი პოლიტიკის ასეთი მიდგომა არის ყველაზე სახიფათო ეგრეთ წოდებული პრორუსული თამაში, კიდე თამაში, შეგნებული თამაში დავარქვათ და კიდე შეუგნებელი. ანუ მარტივად ვაფიქსირებ პოზიციას და ძალიან ბევრ საუბრობ მე მგონი, მაგრამ ეს ის თემაა, რაზეც უფრო მეტი საუბარიც კი არის საჭირო. საქართველოს საზოგადოებას კაფე ნახოთ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ერთიანი ამ საკითხში, რომ რუსეთი არის მტერი და დასავლეთი არის ის რისი ნაწილი ჩვენ ყოველთვის ვიყავით და მივისწრაფით რომ გავხდეთ. ყოველ ამ ნაწილაკის შემთხვევაში ჩვენ თავისუფლად უსაფრთხო და განვითარებულ სახელმწიფოს სხვა შემთხვევაში ჩვენ ვიხდებით ის, რაც ვიყავით 200 წლის განმავლობაში. მაინტერესებს როგორ შეაფასებთ თქვენ საქართველოს მეორე პრეზიდენტის ბატონ ედუარდ ჩევენკოვის პოლიტიკას? ძალიან რთული არის მოდი ვთქვათ ესე, მე ადავახელებ ეს საკითხს გაუკეთოთ, კარგი რა გაუკეთოთ და მარტივად გეტყვით, რომ ისეთ პოლიტიკოსი როგორც არის ედუარდ ჩევენკოვი, ეგეთ პოლიტიკოსის ცხოვრება ყოველთვის განმეორებით არის სავსე. მე ზოგადად ძალიან დიდი პოლიტიკოსი და მსოფლიო დონის პოლიტიკოსი, ეს არ მოსწონს ეს უფრო ფაქტობრივად მაღალი რანგის მსოფლიო პოლიტიკოსი, რომლის სახელმწიფო უკავშირდება ევროპის და ფორატების იმპერიის მიგრევა, რომლის სახელმწიფო უკავშირდება ევროპის დამფრიანება და გერმანიის გაერთიანება და ძალიან ბევრი ისეთი საკითხები, რომელიც არაფერ საუკუნეები შეიძლება მრავალი საუკუნეების შემდეგაც და აი ინდონის მოვლენებია, რომელიც ყოველთვის იქნება მსოფლიო ისტორიის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი. ამ ყველაფერში ედუარდ ჩევენკოვი იღებდა აქტიურ მონაწილეობას და ვთქვათ რიგით დონეზე არამედ იყო ერთი მთავარი შემსრულებელი ამ ყველაფრის. ალბათ ორი ადამიანი ორ ადამიანს ამერებს თუნდაც ისეთ, რომელიც იცის, რომ ცუდია და საკუთარ ინგრევის პროცესში მონაწილეობა და ამაში გამოწვევი დააწყდა ეგეთი ფაქტები მომწამებენ, რომ საქართველოში არ უნდა დაშლილიყო და ის არათუ პროტესტის იმპერია, არამედ სიკეთე იყო და სტალინი და სოციალისტები და რაღაცები ასეთი რა, მაგრამ რეალობა და ამ ადამიანმა მაშინ მიიღო და ეს იყო ქართველი პოლიტიკოსი და თავის პატარა ქვეყანაში აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება, აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება. მოდი მივანდოთ ისტორიას მის მიმართ და დამოკიდებულება საქართველოში და ყველაფერს დრო აჩვენებს თუ ვინ იყო ედუარდ ჩევენკოვი, მაგრამ ის რაც უკვე ნაჩვენებია, მაგას ნამდვილად არაფერი არ შეგვიძლია და ეს რეალობა ძალიან ბევრი პრობლემა. ახლა ვკითხულობდი სოციალურ ქსელებში, ვთქვათ, ყველა იმ პრობლემას, რომელიც მის სახელს და გვარს უკავშირდებოდა, მე უბრალოდ შეგნებულად არ ვიმეორებ, იმიტომ რომ ადამიანი უკვე აღარ არის სოციალური, მაგრამ ის თუნდაც სტამბოლის სამის გავიხსენებთ ნატოს ადენს და ბევრ საკითხს, პოლიტიკურ საკითხებს, რომელიც არ მომერიდებათ იმის, რომ შევანებდეს ძელიდან გაუკეთებია. კარგით ცუდთან ერთად. გარდაუვალი იყო მისი განცდის გაკეთება თუ არა, ეს გამოჩნდება. მე ყოველ შემთხვევაში იმეჩნია, რომ ადამიანის სიცოცხლე ყველაფერზე უფრო მაღლა დგას და მას ხასი არ აქვს და შეიძლება წელი სოფლიო ერთად იყოს და ერთი ადამიანის სიცოცხლე უფრო ძირად ფასოვდეს. ნახოთ ისტორია რა სიცოცხლეს ამ ადამიანის გარშემო. ყოველ შემთხვევაში მე ვერაფერს ვცდილობ და იმაში, რომ მისი დაკრძალვა მოხდა ისე, როგორც მოხდა და ძალიან მოხარული ვარ, რომ ადამიანი, რომლის გარშემო მეგობრული მოხაზულები არსებობენ, როგორც აღნიშნა, მოინათლა და ნაზიარები თავიდან ხდება. ხატობა და ყველას მინდა გკითხოთ, რამდენად ობიექტიურად თავისუფალია დღევანდელი
ვიცი, ბატონი ვიცინა აპირებს ჩაფრთხილებას, მედიის საქმიანობაში და მედიაში მოყვას პოლიტიკური ტოქსური წაყანა შეიძლება ხო თუ არ შეიძლება აპირებს. ეხლა თუ ვინმე მეთქვის, რომ ბიზნეს ივანიშვილი თავისუფალი არ იქნებაო, არასერიოზული ნათქვამი იქნება. ბიზნეს ივანიშვილი ნამდვილად იქნება თავისუფალი მედია საშუალებით გამომდინარე ხო? ამდენად ეს თქმამი და ამით იქნება ირონია და ხუმნა არ ვამბობ იმას ირონიის და არ ვცხოვრობ ყველა მედია საშუალების ზოგან გარკვეული ინტერესები, გარკვეული პოლიტიკური შეხედულებები და ამის იქნება მედიას და აბსოლუტურად თავისუფალი მედია საშუალება ბუნებაში ესეთი რამე არ არსებობს შეუძლებელია თუნდაც ჟურნალისტი რომელიც თქვენ ახლა რაღაც სიუჟეტს აკეთებთ თუ ხართ ვიღაც სიმპათიურად განწყობილი მიუხედავად იმისა რომ თქვენს პროფესიულ მოვალეობას არასდროს დაივიწყებთ ამაში ასრულებთ ამ სიმპათიასაც ვერ დაივიწყებთ უბრალოდ გული სამსამოს ვერ გააკეთებთ ხო ანუ ბოლომდე თავისუფალი გიჟია მეტი სხვა არავინ არ არის ბოლომდე თავისუფალი მაგრამ ის რომ მედია გამოყენებული იქნას ტოტალურად რაღაც სისტემების ჩამოსახალება რომლის რეალობის წინაშე ჩვენ არ ვიყავით წასულშიც ვიდექით ეს ფაქტია მაგრამ მედიას ყავს დღევანდელ საქართველოში ისეთი გიგანტები როგორიც არის რუსთავი 2 კრიმკალისტრა პრესის კუთხით და სხვა საინფორმაციო ინტერნეტ საშუალებები გამოჩნდა ასე რომ მედიას აქვს შანსი განვითარების საქართველოში თუ ვთქვათ ხელისუფლება არ შეეცდება ვთქვათ ის როცა გაუჭირდება მაშინ და ამის ნიშნები იკეთება მას ჩააყენებს თავის სამსახურში რეალურად ეხლა რეალურად გაუწევთ თავი კი ცდილობს ხელისუფლება თავის მიმართ არა სიმპათიურად განწყობილი მედია საშუალებებზე გადაბატარა კბენებს ნუ შეიძლება ითქვას მაგრამ ფაქტია რომ უხეშ ნაბიჯებზე ჯეჯოები დამնიჭვის და ღმერთმა აღნიშნავს რომ ეს ნაბიჯებზე ხელისუფლება წავიდეს იმიტომ რომ უკვე საქართველოში ამას დაწუნებული არავინ არ დაუშვებს რომ ეხლა ამ იმიჯი ამ რუსთავიოში ან რომელიღაც მედია საშუალებაში ესაკის ხელისუფლება კანტელით შევარდეს და მას შეჭრა თამაში ფაქტობრივად დასრულებულია რომ ეს შეუძლებელია ასე მოხდეს პრინციპში ასეთმა მოქმედებამ ამ პრობლემამ საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას რომ 2012 წლის პირველი ოქტომბერით მოიყვანა ახალი წლებში ეს ყველაფერი გაიწევა მაგრამ სააგაშობის ხელისუფლება ვერ მოინელა ის რაც მას პრობლემა ჰქონდა იმეთან მიმართებაში და ეს ხდებები მიუხედავად იმისა რომ გარკვეული პოლიტიკური ჩარევების სხვა მხრიდან იყო იმედში თუნდაც სახელმწიფო დონეზე ვისაუბროთ კი ბატონო მე ახლა გულით არგუმენტი რომელიც აქვს ყოფილ ხელისუფლებას მაგრამ არანაირი არგუმენტი ამ შემთხვევაში არ არის მისაღები ჩემთვის როცა საუბარი არის მედიაზე ისეთ ზეწოლაზე როგორი კომიტეტის მოხდება ვეცვლათ თუ იგივე დაიმოროს გადამოუწევს საბოლოოდ თუ საიდუმლო არ არის უყურებთ თუ არა მსოფლიო ჩემპიონატს და ის შემოგვიყვება ნამდვილად არ არის საიდუმლო უყურებთ ეს ფაქტია და მას არაფერი არ არის საიდუმლო და არც იმაში არ არის საიდუმლო არაფერი რომ თავადაც უდიდესი შეგახსენებთ რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ეროვნულ დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე ბატონი ბაჩიკი ქართაია. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა თქვენ.